თბილისის ეს პატარა მდინარე მტკვარს მარჯვენა სანაპიროზე ორთაჭალაში უერთდება. საცხოვრებელი სახლებით შევიწროებული მტკვრის შენაკადი მჭიდრო დასახლებამ ზოგიერთ ადგილას იმდენად დაფარა, რომ მისი არსებობის შესახებ მხოლოდ ხმა თუ მიგვანიშნებს. აქაურებს კარგად ახსოვთ 2012 წელს მომხდარი წყალმოვარდნა, რომელმაც 5 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ამ შემთხვევას ადგილობრივები კრწანისის ტერიტორიაზე ხელოვნური ტბის გადავსებას უკავშირებენ, რომელიც მდინარის ორად გაყოფის შემდეგ შეიქმნა. ტბაში მაშინ რა ვიცი რა მოხდა რა და აი ეგერთხელ 36 წელი ამწყო. ჩაიკადა. ეს მეოთხე. აი რასაც უკვე მაგაზე ნაკლები მოდის საერთოდ. ეხლა წვიმა რო არის და მაქსიმუმ აი ამ სიმაღლეზე არასოდეს ამბიქდა. ეს ფოტოები 2012 წლის მაისშია გადაღებული. მაშინ გორგასლის და გულიას ქუჩების კვეთაზე არსებული პატარა დასახლება მთიდან მოვარდნილმა ღვარცოფმა დატბორა. წყალმოვარდნას 5 ადამიანი, მათ შორის 2 მცირეწლოვანი ბავშვი ემსხვერპლა. ტრაგედია კარგად ახსოვს მდინარესთან ახლოს მცხოვრებ მოსახლეობას. 8 მეტრაზე იყო წყალი ასული. პირველ სართულზე იყვნენ საწოდაები. სტუმრად იყო მოსული იმ დგმურთან. დედა და 2 შვილი დაიღუპა და ის სტუმარი ვერ გამოვიდნენ. ეს მოხდა რაღაც წამებში. ადიდებით ყოველთვის დიდდებოდა, მაგრამ ესეთი რამე არ მომხდარა. მდინარე კრწანისის ხევი, იგივე დუქნის ან ტაბახმელას ხევი, ერთ-ერთია იმ 12 მუდმივწყლიან შენაკადს შორის, რომლებიც მტკვარს თბილისის ტერიტორიაზე უერთდება. სპეციალისტების შეფასებით ამ 12-დან ყველაზე საშიში 5 მდინარეა, მათ შორისაა კრწანისის ხევიც. მდინარე წავკისის წყალი, იგივე სალალაკის ხევი. ლეხთახევში მდებარე კიდევ ერთი სახიფათო მდინარეა, რომელსაც პერიოდული წყალმოვარდნა ახასიათებს. ამ მდინარეზე 1902 და 1955 წლებში 2 წყალდიდობაა აღწერილი. ქვათაცვენის გამო აქ ახლა ფერდის გამაგრების სამუშაოები მიმდინარეობს. კიდევ ერთ სახიფათო მდინარე თბილისში გლდანის ხევი, იგივე გლდანულა ითვლება. მისი სიგრძე 17 კილომეტრია. მდინარემ, რომელიც წლის ამ დროს ნაკადულივით გამოიყურება, 2010 წლის ივნისში 2 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა და 2 ხიდი დაანგრია. ამბობენ რომ იცის ადიდებაო. თუ არიან შეიძლება ამათ მაიცოდეთ, რა ვიცი. თქვენ აქაურებს დანდებით. წყალდიდობის შესახებ ადგილობრივ მცხოვრებლებს გამოველაპარაკეთ. ადრე ეს ხიდი რო ჩავდერთი, ეს იცის უკან რა. ინტერნეტში გლდანულას ადიდების და დანგრეული ხიდის ფოტოები იძებნება. ხიდი ჩამოაგდეს. თოვლის დროის დროს იმაზე და თოვზე. აქვე შემთხვევით შეგვხვდა 2010 წლის მოვლენების თვითმხილველი. ეს ხიდი წაიღო იმ მდინარე. იქ იდგნენ და უღებდა სურათებს ამ ხიდის აღებაზე. და უცებ შესაზარდა, ბევრმა გაასრო, გამოაგზავნა და ბრწყინვალებიც აგერ ექიმი დაიღუპა და მასთან ერთად მეორე. ჩამოყვა ის სინკარე, რო ჩამოვიდა ეს სინკარე. ჩამოვიდა სინკარე და ეს ნივით იყო. სანამ ბავშვი მოძებნა, სანამ მანქანაზე დაждდა, ჩამოვიდა და ეს სინკარე რო ეცემოდა ძირ ფსკერზე. ეს ბავშვი მანქანიდან ისროლა ნივიდან. ეს შვილიშვილი გადარჩა და თვითონ დაიღუპა. ეს ვიცი. კიდევ ერთი სახიფათო მდინარე დიღმისწყალია, რომელსაც ხშირად დიღმულასაც ეძახიან. საცხოვრებელი სახლებითა და სხვა ნაგებობებით შევიწროებულ 22 კილომეტრის სიგრძის ამ მდინარესაც პერიოდულად წყალმოვარდნები ახასიათებს, თუმცა სახიფათო ზონაში მშენებლობები მაინც მიმდინარეობს. თბილისის მდინარეებთან დაკავშირებულ რისკებზე საუბრობს გეოგრაფი ზურაბ ჯანელიძე. არის თბილისში მდინარეები, რომლებიც სადაც განაშენება ძალიან სარისკოა, აი მაგალითად დიღმისწყალზე, ხევზმარზე, გლდანულაზე სახლები არის უშუალოდ ჭალისპირას აშენებული და ჭალა იმიტომ არის ჭალა, რომ დროთა განმავლობაში ყოველთვის წყალდიდობის დროს ჭალა იფარება წყლით.
აი ჩვენი წინაპრები არასდროს ჭალაში სახლებს არ აშენებდნენ, ხო? თუ ჩვენ გავიხსენებთ საქართველოს ტერიტორიაზე სოფლების ძველ უბნებს, ის ჭალაში არასდროს არ იყო გაშენებული და იყო ან ტერასებზე, ტერასა არის მდინარის ფერდის ის ნაწილი, სადაც წყალი არასდროს არ წვდება, ან ფერდობებზე და ბოლო 50 წელიწადია, 70 წელიწადია თანდათან დაიწყო მოსახლეობამ ჩამოსახლება მდინარის პირას, ჭალისპირა ტერიტორიები განსახლდა, ჭალა განსახლდა ზოგიერთ ადგილას კალაპოტის ტერიტორიაზეც კი არის სახლები აშენებული და გამონაკლისი არც თბილისი არ არის, ხო? რა თქმა უნდა, რისკი ყოველთვის არსებობს. ყველაზე სახიფათო მდინარე თბილისში ამ დრომდე ვერე ითვლება, რომელიც მტკვრის ყველაზე დიდი 42 კილომეტრიანი შენაკადია. 2015 წლის წყალდიდობის შემდეგ აქ მონიტორინგის სისტემის ელემენტები დამონტაჟდა. ამ ზონაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰიდრომეტეოროლოგიური ლაბორატორიაც ფუნქციონირებს. ლაბორატორიის გამგე პროფესორი მერაბ ალავერდაშვილის სტუდენტებს უხსნის, როგორ ფუნქციონირებს ვერეს მონიტორინგის სისტემა. შარშან განათლების სამინისტრომ გამოიყო როგორც იქნა 180,000 და უნივერსიტეტმა გამოიყო თანხა 180,000 და იმას რასაც უყურებთ გაკეთდა ჰიდრომეტრიული ხიდი, საიდანაც ხდება მდინარის ხარჯის გაზომვა. ხიდი ჰქონდა აქეთ, მაგრამ წყალმა გაანადგურა. ასევე აქ არის დანადგარები, რომელიც გარემოს ეროვნულმა სააგენტომ დაგვიდგა. ეს არის ნალექ ზომი, აქ არის სენსორი, რომელიც პირდაპირ გაშვერილობა მდინარისკენ, რომელიც ზომავს მდინარის წყლის დონის ცვალებადობას ყოველწუთიერად. აი ეს ყოფილიყო 2015 წლამდე, ამ კატასტროფას ნაწილობრივ გადავრჩებოდით და მსხვერპლი არ იქნებოდა ხალხი. ჰიდრომეტეოროლოგიური ლაბორატორია მდინარე ვერეზე ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დროს 1962 წელს შეიქმნა. თუმცა იმ დროს მონიტორინგ სისტემატური ხასიათი არ ჰქონდა. ძველი ლაბორატორიის ტერიტორია 10 წლის წინ სტიქია მთლიანად გაანადგურა. აი ეს კლდე იშლებოდა, ეროზიული პროცესები ხდებოდა, ესეთი რამ არ მომხდარა. დღეღამეში უკვე ბოლოს 7-8 ხდებოდა კლდეზვავური პროცესი, უცბად ხდებოდა მოზოვება ამ კლდის მასალის და მოდიოდა, ჩამოდიოდა მდინარეში, რა თქმა უნდა. ორჯერ გამოვიძახე 112 რომ გაეთავისუფლებიათ ამ კლდის მასალა და ხეები რო არ ჩაეხერგა, რო არ მომხდარიყო, ჩახერგვა კიდევ აი ამ გვირაბში. აქ თუ მიდიოდა ეროზიული პროცესები, ესე იგი ზედაწელშიც მიდიოდა ეროზიული პროცესები, რომელმაც მოგვწვა უკვე 2020 წლის 13 ივნის ის მასალა, რაც ჩამოიშალა და პლუს ამას დაემატა, რა თქმა უნდა, მეწყერი 18 მეტრით მოიმატა მდინარემ და მივიღეთ 700,000 მეტკუბამდე მოცულობის წყალი. პირველი იყო ესე იგი კამაზები, ზედ მიაყარა ამ ელიზების 300 ძაღლის ავტოფარეხის ესე იგი რკინის მასალა, ზედ მიაყარა მე ხეტყე და მოხდა დახშობა. ეს ზუსტად რაღაც 5 წუთში ხდებოდა ეს ყველაფერი. შემდეგ 45 წუთის შემდეგ შეიძლებოდა იმ გზის გადაკეთება, მაგრამ რატომღაც ვეღარ მოხერხდა თუ რა მოხდა და 17 ადამიანი იქ დაიღუპა. 2015 წლის ვერეს წყალდიდობამ 21 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. 2 მათგანი ამ დრომდე უგზო-უკლოდ დაკარგულად ითვლება. მალევე მდინარესთან ახლოს ახალი მშენებლობები გაჩნდა. ცოტა უფრო ზევით ნაფეტრობის ტერიტორიაზე მდინარის ხეობაში დიდი რაოდენობით სამშენებლო ნარჩენების ნახვაც შეიძლება. ვერის წყალმოვარდნის შემდეგ არაფერი არ შეცვლა თითქოს, რამოდენიმე კორპუსი თუ შენობა აშენდა. სამშენებლო ნაგავი კვლავ ალაგ-ალაგ იყრება განსაკუთრებით მდინარე ვერის შუაწელში თბილისის ტერიტორიაზე. იშვიათი განმეორებადობის და განსაკუთრებით სიძლიერის წყალმოვარდნები ხდება ხოლმე ბუნებაში. ეს არ არის ერთჯერადი განმეორებადობა ახასიათებს სტიქიურ მოვლენას და შესაძლებელია მომავალშიც მოხდეს. ასე რომ რა თქმა უნდა სარისკოა ეს პროცესი. არ შეიძლება მდინარის პირას, ჭალის პირას სახლების მშენებლობა რაიმე ინფრასტრუქტურული ნაგებობების მშენებლობა, მithumetes სამშენებლო ნაგვის დაყრა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მომავალში გამოიწვევს გარკვეულ და სერიოზულ პრობლემებს.